გამარჯობა მოგესალმებით, ეთერშია კაცები YouTube-ზე და განსხვავებული ფორმატით ვიწყებთ, ნიუსები არ გვექნება, იმიტომ რომ წინასწარ ვიწერთ და არა აქტუალური იქნება და უკვე ყველას რაც ეცოდინება იმაზე ლაპარაკს, რა აზრი აქვს? არანაირი. სტუმრის ნაწილით ვიწყებთ. პირდაპირ ორი არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს. მე კი უნდა წარვადგინო ხოლმე წესით ესე ხდება ხოლმე, მაგრამ ამჯერად დათო წარადგენს, იმიტომ რომ დათოს კანტორის ჩემი კანტორის ბიჭები არიან. დაუყარეთ. და გადაწყვეტეთ დღეს ეს გადაცემა მიუძღვნათ TikTok-ს. იმიტომ რომ ვინ გადაწყვეტეთ ეს? რასასწავლო გადასამა უმრავლესობამ და ყველაზე ლამაზმა ნაწილმა. შეგრებილი საზოგადოების ყველაზე ლამაზმა ნაწილმა და დღეს ჩვენი სტუმრები არიან ფოქსი ელენიკო. გვარი და რაღაც პროფესია და ის არ მომთხოვთ, ჩვენ TikToker-ები ესე ვიცით. ფოქსი ელენიკო დავითლობათ. მე აღარ ხო? და მაგდანა. მაგდანას ჩენელი ვნახე. მაგდა ქვია და მაგდანას მეძახიანო და ყველას პირიქით აქვს. მაგდანა უწერია და მაგდას მაგას ეძახიან. კაი ისტორია აქვს და გეტყვის. ანუ მაგდანა იმიტომ ქვია რომ რაღაც იმიტომ ქვია რომ წნეთიდან ჩამომბაწონი ჩამო. მაგდანას ლურჯას ამოხსნა. იმხავთ. ანუ კომენტარებში ვიღაცამ თავისი ჭყვით დამცინა მაგდანა და მეთქი ყოჩა ამას გამოვიყენებ, იმიტომ რომ მაგდა რაღაცნაირად დასამახსოვრებელი არ არის და ნუ აი ამ დაცინვაში გამომადგა ვიღაცის ჰეითი. და მაგდღიდან ხო და ამანქანა მყავს ლურჯი და ესე მაგდანას ლურჯაც და იქნებ კი არ დაგცინა რეკომენდაცია გაგი. ხო, ყველაფერს დაცინვა და მაგდანას მე რა ტექსტით ეწერა აშკარად მოაწყვი. მოითხოვე, უცბად აზე რომ მოვიდეთ, მაგდანამ ჰეითით 200.000 გამომწერა. ოკე. მადლობა. ეს რომ ბაქი ბუქობდა, გახსოვთ 17.000. რა ლეველზეა ნახე და შენ რამდენი ხარ? ერთი წამი გაჩერდი 17.000 მყავდა გუშინ წინ. ეხა 21.300. ალიას ფათს მართლა შენ რამდენი ხარ? 612. 612.000. თან ეუხერხულება რომ თქვა, აი ესეთ მაღალ ლეველზე რო არის. ეს გავხსენი TikTok. ახალი ერთი. მოწამული. პირველი რა ვიდეო შეგხვდა, ეგ არის მნიშვნელოვანი. ნიკო არის. ნიკო არის ჩემი გამომწერა. ანუ დებილობა ჩამოვიდა. აი ძალიან მაგარი ამა თუ უხსნიდა. ძალიან მაგარი პლატფორმაა რა. სულ მეგონა რომ აი მარტო სკროლავენ და არაფერი. სხვა რა საკეთებ? კომენტარებს მიწერენ, რა ვიცი, ასეულო. იდეებს აწვია. ყველაფერს პასუხობ. რეკომენდაციები. კი კაცო, დახმარების ისეთი ანუ რჩევა ისეთი რა ხით, მოუწია. რა საბუთებია საჭირო? რჩევა რომ მოუწია. რეკომენდაცია 3 TikToker-ის. რომელსაც 21.200-ზე მეტი არა, ეს ამი აღნიშნე, დავით ერთ დღეში ერთ პირველი ვიდეო რო და რამდენი გამომწერი დაგემატა ერთ დღეში. თავიდან 6 თუ 7.000 გამომწერი დამემატა მართლა დღენახევარში. კაცო, ეს იმიტომ ლაბუცა. პირველ ვიდეოს რა ეს არის ლაბუცა და მე რომ რაღაცა სერიოზული გავაკეთო, მეყოლება გამომწერები? მე მეუბნები დავით რომ ხელფას მოუმატებთ. არა, ეს კონტენტ კრეატორს ძალიან გლაბუცებთან საქმეს აკეთებს. კაი კომბინაციაა რა. თან მე რასაც ვატყობ, უნდა ძალიან ვიწრო ნიშა იყო და არა, ვიცი რამდენი ხალხს აინტერესებს. ვიწრო ნიშა ნეტა იუმორი და რემონტი. ეს მთელი საქართველო არის ფაქტიურად. ხო, ნუ ეხა გუშინ დავდევი რომ 20.000 ვარ თქო და გამომიწერე. TikTok-ზე დავდეა თუ დავდევი? ეგ არ ვიცი, მაგაზე ჯერ კამათები. დენა არის როცა დე. არა, დია. TikTok-ზე დია, კაცო. შეფალ და ნახავ. და Instagram-ზე? იცი რა, უნდა გაითვალისწინო, რომ რა ხან ახლა და რეგისტრირდი აუცილებლად დაალაიქო რაც მოგწონს და რაც არა, თორემ მე ძართულია მე მაგ ფორიუს მართვა. რატომ მე რომ unlike რა არის? მასწავლე ძალიან. ქვემოთ ყველას უწერია ყველა ვიდეოს for you. შენთვისო. ინგლისურზე უმღერია. ეგ არის რასაც გთავაზობს ეგ არის უაზრობა. ხო და მე არ ვაწერ. ჩემი უაზრობა. კონტენტ კრეატორის სალომე, ჰეშტეგზე. ხო, ჰეშტეგი უაზრობა. ფორიუმეთი. ბევრს უწერია. ხო, ბევრს უწერია, მაგრამ ჰეშტეგი იმისთვის არის რომ რაღაცა სერჩისთვის, ანუ ძებნისთვის გამოიყენა და ხო და ვინ ეძებს for you? ჩავს ფორიუმეთის, ხო. მაგას არავინ არ ეძებს. ამიტომ ეგ უაზრო ჰეშტეგი, მაგრამ ზოგადად აი ეს 600.000 კაცი რა ყავს.
ყავს, ყველას იცნო. აი დათო ყველას იცნო. ყველას ტელეფონი გაქვს. დათოს აქვს 22,000. წარმოდგენილი გაქვს ისე 22,000-იანი. მე სტადიონებით იმავშვები ხოლმე რა მასშტაბს მაგით 22,000 ძალიან ბევრია. მართლა ძალიან ბევრი. 600,000 წარმოუდგენელია რა. ხო და თან ბიჭო ძალიან უშუალო ურთიერთობაა მაყურებელსა და იმას ეგ შორის. რა ერთი კითხვა მაქვს, ანუ ეს 600,000 ინსტაგრამზე რამდენი გყავს? აი, ინსტაგრამზე 154. ხო და ამ ნუ ახურდა. ეგ ინსტაგრამზე ამ 600,000-დან რა თქმა უნდა იგივე ხალხია, და ხო? ინსტაგრამზე უფრო ხო და იქ უფრო თავშეკავებულები არიან თუ პირიქით? არა, იცი რა, ძალიან განსხვავდება ინსტაგრამი და TikTok-ი იმით, რომ TikTok-ზე ბევრი fake როგორ თქვა, ანუ ფოტო და ისტორიო აკაუნტები ფიქსირდება რა და ბევრად უფრო გახსნილები არიან ყველაფერს გადრულობენ. ო user 17785. რადგან ინსტაგრამზე ყოფილა შემთხვევა რომ არც ალაიქებენ, იმიტომ რომ არ გამოჩნდეს რომ დაალაიქეს რაღაცა ეგეთი დამოკიდებულებაც აქვს, მაგრამ ინსტაგრამზე ჩემი გამომწერებთან უფრო ახლო ურთიერთობა აქვს, იმიტომ რომ პირად მიმოწერა და დათოსაც უთქვამს რომ აი TikTok-ზე რაღაცა კომუნიკაცია და TikTok-ზე დაუშვათ მესიჯების ინტერფეისი ბევრად რთული არის და ბევრად რაღაცნაირია, ვიდრე ინსტაგრამზე. ხო. აი, კითხვა მაქვს. მართლა ვაპირებთ რომ სოციალურ ქსელში მეტი ყურადღება მიაქცევთ და რაღაცა შევცვალოთ და გავაკეთოთ. რითი დავიწყოთ? გვაქვს Facebook-ი, ბევრი ყავს 200,000 გამომწერი ყავს. დაახლოებით ხო მართალია? მუშა 200,000 გამომწერი, ანუ ცოცხალი ხალხი. ცოცხალი ხალხი რა, ანუ რაც არის ხო რა. არა, ნაყიდი არა გვაქვს. ხო. ცოცხალი არსებული ადამიანი. თავისი ნებით რო გამოიწერა. არა, თვითონ რომ გიკომენტარებდნენ გილა. და ცოცხალ აუდიტორს ვეძახით მართლა რა აქტიური რა, ხო, ჩართული. ჩართულები ანუ როცა აქტიური გქონდა სოციალური ქსელი, აქტიურები იყვნენ ძალიან. მე ცოტა ხანი რაღაცა მივაგდეთ რა. მეორე არის Instagram-ი, რომელიც გვაქვს და 26,000 გამომწერი ყავს და TikTok-ი, რომელშიც 30. ნახე ზოგადად არის ის რომ ყველა პლატფორმას სხვადასხვა კონტენტი ჭირდება. ყველაზე რთული ეგ არის რომ YouTube-ისთვის დაუშვათ სხვა კონტენტი უნდა კეთდებოდეს, ფორმატიც სხვა არის, ჰორიზონტალურია და იქ საერთოდ ვერტიკალურია და თან კიდე დიდ ანუ 10 წუთიან და 30 წუთიან ვიდეოებს თუ რაღაცა ისეთ ფილმი არ არის შემკოლი რაღაცა TikTok-ზე ხო არა. ხილის ვიდეოები თუ არ არის არ უყურებენ ხოლმე რა. TikTok-ზე რა არის ქრონომეტრაჟი? 1 წუთი წუთი 40 წამი. Instagram-ზე გააჩნია, რა თქმა უნდა გააჩნია. მე Instagram-ზე წები, Instagram-ზე მუსიკასაც არ გადაბინებს წუთი და 20 მეტი თუ არის. Insta და თამდემა ყველა 1-დან 2. წესიერ მოусმინე. არა, ნახე ხო და მაგას განვე გააჩნია რაღაცა, მაგრამ უყურე ადამიანის ყურადღება არის 30 წამი მაქსიმუმ. მე ან კარგავს, ან ასკოს, ან ეს 30 წამი კიდე შემცირებულია 3 წამამდე. მაგიტო არის ხოლმე რომ ჰუქს იყენებენ. აი, ხოთები მიცი ყოფილა არ ვიცი, მე წამგენა. არ ყოფილა ეგეთი. მეხსიერების ამბავი. ანუ ჰუკს იყენებენ ხოლმე, რომ აი ამ მოძრაობას რო აკეთებენ, რომ სანავთიცზე ქვემოთ და ზემოთ აიყოს, რომ შენი სიყვარული. აი მაგალითად რემონტზე დაგეცა ქვა ფეხში და ძალიან გეტკინა. ანუ ეგ არის პირველი კადრი ჩათვალე და შენი კრეატორიც იყენებს ხოლმე მაგას სხვათა შორის და მაგით გეუბნები, რომ კაი არის, რაღაცა საინტერესო იწყებს და მე ყვება ყოველთვის ქრონოლოგიურად. იყენებს ჰუკებს. კოჩ, ბრავო. ყველა ვიდეო. მორჩი შენ საკუთარ TikTok-ზე ლაპარაკს, რომ კაცებზე გადავიდე. შეიძლება გადაცემა ჩაწეროთ და სტუმართან ერთად რაღაცა განსხვავებული ტრენდი გადაიღოთ, რაც იმ დროს ტრენდული იქნება TikTok-ზე, ან რაღაცა მოკლე ვიდეო ჩაწეროთ, ან უბრალოდ დაანონსოთ. ტრენდს უნდა მიუყვეთ თუ ჩვენ თვითონ შევქმნათ ტრენდები. ორივე შესაძლებელია. თუ ორივე გამოგდით, ორივე. ეს ტრენდის ცეკვა მოყვა გამოგდის. აუცილებელია. ცეკვა, და ცეკვა? ცეკვა თუ გამომდის. დათო გაშალეხერებით. ანახე რა შეგიძლია. მიდი ბიჭო. ვანწები და კვანწები. ის გატევი. სულადონი. აჰა, ეხა ეს ხარ იქნებოდა ეხა კარგი. ეს ახლა ამით 1-20 ვიდეოს. ეხა ამას მე ჯანელას აიყოლიებს. აბა ჯანელ, გაშალეხელები. ჩავარდა. ნუ ახლა აკეთა მხარესაც ელაპარაკე. სიმართლე რო თქვა, ცეკვა ჩანასახო ამ დონეზე. დონეზე წარა. ცეკვა კაია. იდეაში რაც ავთენტური ხარ, უფრო კაია ხოლმე რა, ანუ რაღაც დაყენებული. ნუ ეხა თქვენ არ გისწავლებათ ეგ ისაც აი, იცი რა გითხარ, მაგრამ გადაცემიდან რაღაცეები ამოუჭრათ თუ ცალკე კონტენტი შევქმნათ ამისთვის. აი YouTube-ზე რაღაც ვიდეოს თუ
ვდებდი ხოლმე რაღაცებს როცა ვდებდი, TikTok-ზე უფრო მიქონდა. ანუ რაღაც მომენტებში, აი მოკლე შინაარსის ვიდეო რო დაიჭრას და გადმოიტანოთ. TikTok-ზე იდეალურია. ანუ ახალი ვიდეოს ახალი ვიდეოს მესიჯია შემოსული. მოან ვიზუალური შეწყობილება. ისიც უნდა თქვა რომ მოცეკვავებაც კი არ დადე ცეკვის კონტენტი და ამათ რატო აძალებ ცეკვას? არა მე ხა კარგად სვამ გამოიყენა, ხოც შენ რაღაც არ ჭირდება სხვას რო ტენი. არა მე კარგად ცეკვავ ხა და თქვენ რა ცუდად ეხა იქით გაიხედე და ეს იქნება ჰუკი და ის დაიწყება. არა ეს მორზეს კოდი სამივიღე. წევან თქვი რომ მეზიზღებოდა TikTok-ი. კი. აი გარდა ტეხის მომენტზე რომ ისაუბროთ. ანუ მე რო TikTok-ი მეზღებოდა ეგ ჩემი ჰეითერობის ბრალი არ არის, ანუ სადღაც 20-29 აი კორონას პერიოდში რა და იმიტომ მეზღებოდა რომ TikTok-ის ვიდეოები იყო ეს. და მომხმარებელიც ეგ იყო და ანუ აი რა ხდებოდა? როგორ ეს რა კარგად გამოგივიდა? დაისა მოცეკვავია. ანუ ხო რა ძალიან ცუდი კონტენტი იყო და მე რაღაცა ადეკვატური ხალხი რო დაემატა ამ TikTok-ს. უფრო საინტერესო. თვითონ ანუ აი ცეკვა რო შეწყდა. ოღონდ ცეკვა არა აი ეს. და რა დაიწყო ცეკვადან შეწყდა. აი არ ვიცი აი ყველამ დაიწყო რაღაც აი არ ვიცი მე მაგალითად თავისი ნიშა დაიწყო. სინემატიკური რაღაცა კონტენტი ვიღაცა ჩაცმის კონტენტი ვიღაცა ანუ ბევრი რაღაც ხდებოდა უცებს. აი ეს ცეკვა რომ მორჩა. ანუ ჩაცმა რო დაიწყეს. ანუ ადამიანები რომ დავინახე პიროვნებებად, ინდივიდებად და არა რაღაცა სამოძრაო. მანამდე ლაპარაკიც არის. ანუ არავინ არ ლაპარაკობდა. მანამდე აი მარტო ტრენდები იყო. რაღაცა მუსიკაზე, რაღაცა მოძრაობა და მთელი სინქრონში მთელი და TikTok-ი. უაზრო დადგმები, რომ აი ვითომ ეს შენელებული კადრი, რომ შენ მიდიხარ და შენ შეყვარებული გეჯახება და ამით ძაღლი აი ანუ რაღაცა TikTok-ის ისტორია უნდა წაიგებს. აი ინდური ანუ ერთად უნდა აღვნიშნოთ რომ TikTok-ი პლატფორმა თვითონ იყო მიუზიკალის შემდეგი განვითარება და მიუზიკალი იყო. მოდი დავიწყოთ მიუზიკალი რა იყო არის. პირდაპირ კავშირში მუსიკაზე უბრალოდ იტვირთებოდა პირის თვითონ სიტყვა გეუბნება musical. ანუ ხალი. ზედიანი ხალი. კი, ხო. მე მაინც ვერ გავიგე რომ ვერ გაიგებთ, ერთმანეთს ვერ გაიგეს, რატო უნდა გავაკეთოთ TikTok-ი. ერთად ვიყავით ჰეითერები მე და თქვენ როცა ცეკვავდნენ მე ვიღაცამ დაიწყო ჩაცმა და შენ უკვე შეგიყვარდა და ეს განვითარდა და შენ გამოეცალი, ხელიდან გამოეცალი. მე ვიღაცამ ჭამა დაიწყო ის გამომეცალი. არა აი ზამბი TikTok-ზე ვინმე არ კითხულობს? ჭადრაკი TikTok-ი. ანუ რაღაცა ხანდახან ხდება ხოლმე რომ აი ვიღაცა ჭამის ვიდეოს დებს თუ რაღაც, მაგრამ აი ძალიან ფილოსოფიური აზრები ადებს ამ დროს და რაღაც და ნუ ძალიან საყვალობებია რა. შეიძლება ვიდეო რეცეპტი განახო, სადაც კულინარიული ვიდეო ხო, მაგრამ ახალი დღევანდელ და- პრობლემებს ეხმიანება. აი ხო რაღაცნაირად როგორ ეგ რო მოხერხება Facebook-ზე დადო რა ვედიპოვის იქ უფრო მარტივად, უყურე, Facebook-ზე დამოკიდებული ხარ შენს გამომწერებზე მაინც და Instagram-ზეც, ანუ იმ აუდიტორიამდე მიდის ძირთადად თუ რაღაცაზე არ გავარ და ვინც ყავს შენ გამომწერებში და TikTok-ი ეგ პლატფორმა მაგის საშუალებას გაძლევს, რომ ბევრ უცნობ ადამიანთან მივიდეს, მაგით გახდა ცნობილი და დიდ მასშტაბზე გადა. ანუ ალგორითმი მუშაობს სხვანაირად. აი ადრე Facebook-ი როგორც მუშაობდა კარგად რა. ანუ ნოლი გამომწერით შეიძლება მილიონი ნახვა დააგრო ერთ დღეში რა. აი მაგალითად კიდე ერთი კითხვა. სუიცულება ხო ეს ალგორითმები? აუ სამწუხაროდ კი. აი საბედნიეროდ. წელიწადში რაღაცა ემართება რაღაც ერთი კვირა TikTok-ს, აი შეიძლება ვიდეო დადო და ორი სინახვა ქონდეს რაღაც ნახევარსაათში, ანუ აი სისულელია რა. ყველაზე ცუდი ვიდეოს რა და ვერ ექნება ეგრე. და რაღაც ეგ პერიოდი ელოდები. არ მოუგდეთ TikTok-ი შენ ვიდეოს არავის და ექნება მაგრამ. არა, არ აქვს ხოლმე ზოგადად ეგ პრობლემა რა. არა, ხო, ზოგადად არა, ეგ ალბათ და ხოლმე რომ აპდეიტს როცა აკეთებენ ალგორითმისაც ხო. იცვლება და ესე ხო, რო არ ცვალონ, მერე სულ ვიღაც ერთ-ერთი ხალხი იქნება და ახალი ვერ შევა ხო ეგ. და რეალურად თქვენ ფიქრობთ ნეტა რა შეიცვალა ეხა ალგორითმში და მაგაზე გადაეწყობი? მე ვერაფერს ვერ ხვდები, უბრალოდ ვაგრძელებ ისე ჩემი ვიდეოებისათვის თავს. ეხა მე გამითხარ ზემოდან რომელი უყურებს Facebook-ის ხალხი TikTok-ის ასტუპერი TikTok-ის Facebook-ს. Facebook-ი და აი, აღარ უყურე, თან Instagram-ს აპლიკებენ, Facebook-ის, იმიტომ რომ Instagram-ზე მოდის გვიან ის ვიდეოები, რაც TikTok-ზე იდება. უკვე TikTok ყველას ზემოდან უყურე ესე ანუ ვიცი როგორ არის, რო ამბობენ ხოლმე რომ მე TikTok-ი არ მაქვს, არ ვსკროლობ და ამ დროს Instagram-ზე სკროლავენ, Instagram-ის სკროლობენ ხალხს აბულიგებენ, იმიტომ რომ შენ გვიან ნახულობ რაღაცებს, იმიტომ რომ TikTok-ზე ხათაშორის კი იმასე არის, მე რო რაღაცა მინახე Instagram-ზე და მიჩვენებია ბავშვების ეს გვენა ნახი მაგ. აი მჯერა რომ არსებობს ვიდეო, არ ვიცი ალბათ ერთი არჩევი. არსებობს უფრო სხვა პლანეტელები. ანუ ორი
ორივეზე დებუეჭველი რაღაც ვიდეო ერთგან გივარდა. რამე არ მოდის ახალი? აი ჩვენ გავაკეთეთ ექსპერიმენტი, გადავიღეთ ვიდეო, ეს ბურთს აგდებს, თავზე მხდება და ვაგდებ კალათში და ერთდროულად დავდევით TikTok-ზე და Instagram-ზე. დევით ყოფილა ხო? დავდევით Instagram-ზე და დავდეთ. დია ორივეგან. ხო. და Instagram-ზე უფრო წაიღო. ხო, გაჩნია რა, კონტენტს გაჩნია, რომელი პლატფორმის არის შესაბამისი და ნუ ეს კონტენტი იყო დებილობა. გაჩვენებ თუ გინდა. ბურთს SMS-ს მე თავს ვურტყავ. არ არსებობს პლატფორმა, რომელსაც ეთქვა რომ всё ამას მე ვიღე. ესეთები გამიკეთე. თავიდან ხო იყო Facebook-ი და ვებკი რაღაცები იყო მანამდე, მაგრამ ესე რომ ვთქოთ რა, Facebook-ი იყო, მე Instagram-ი შემოვერთ და მე TikTok-ი რა. YouTube-ი და ხო, YouTube-ი ყარამია საერთოდ, ჩემი აზრით. და რაღაც არ მოდის ახალი, არ ჩანს. ახალი მე პლატფორმა. არა ძალიან მეზარება. კორონას დროს ხო შეიქმნა მარტო ხმა რო ისუნა და რაღაც ხო და რამე არ არის? კი, Thread-ი თუ რაღაცა. X-ი ხო არის, ხო, X-ი კიდე მანამდე. ან მას საერთოდ ვერ გავიგე. ტრამპის ისა True Social-ი. არ ვიცი რა, მე Thread-ის ვერ დავამოღები რა. თითქოს იქნება და რაღაც ზოგადად ნებისმიერ სიახლე თავიდან ხო იცი ცოტა უცნაურად ეხა მაგალითად Instagram-ს რო დაიმატა ის რაღაცა მაგასაც არ ვიყენებ ზოგადად ვერ დავამოღამე. მე არ უბრალოდ მე მგონია რომ ვერ დავამოღამე, იმიტომ რომ ის ხო თავიდან სულ ვერ დაიგივე ხალხი. ესენს დაბერნებს მიერად უკვე რაღაცას ვერ ამოწევს. ეგ ძალიან ჩქარა, ხო, ეგ ძალიან ჩქარა. მე მგონია ეგ უნდა ვკითხოთ ვიღაც პატარებს რა. ალხათაობას უნდა კითხოთ კი. ხო, სადღაც ჯერ ვერ ლაპარაკობენ და არ ვიცი ჩვენ გონია ამათ გონია რომ ჯეზი უზით აქ. არა არ გონია, არა, მაგრამ ვიცით გიცნობ თქვაც მაგრამ. ხო, რა მინდოდა მეკითხა? გაახსენდა. ისა მონეტიზაცია Instagram-ზე არის? არა შენ მკითხე, ხო? არ მიგიცნობ. ვიღაცა მკითხა. Facebook არ არის, ვინც მკითხები? არ ვიცი რა მე არ მაგისტაგავს Facebook-ზე არის მე მგონი კი არის ახლა Page-ები და ისინი ვისაც TikTok-ზეც არ არის ჩვენ რეგიონში. TikTok-ზე ჩვენთან მე მგონი არ არის აბარატო ალბათ იკლავთ თავს. გადმოდით YouTube-ზე, იმაზე, ამაზე. YouTube-ზე სხვათა შორის გოგო კრეატორები არ ფასდებიან ისე როგორც კაცი კრეატორები ცნობილია რომ YouTube-ი არის სექსისტური ომარ ორგანიზაცია. ის ხო აქვს ეფექტს დააჭერ და კაცის ულვაშებს. მიფიქრია იცი მაგაზინი მაგრამ არ დამაყურებელი ბევრია გოგო ესე YouTube. რატო არ გავაგზავნე? უყურებს თქვი, ხო YouTube-ს დაიწვე რა. მე იმიტომ არ გავაგზავნე YouTube-ი, რომ რაც მეც წავ მეტად ხვდები რომ შტარობებს აკეთებ და აღარ გინდა. ანუ აი რაღაცა YouTube პროექტში ვიყავი რა და სანამ გულში ზიხარ. ხო გავაიტანე. არა სანამ როგორ არ მოუხდა ეს რაღაცა? გულ სახეზე რომ მე გარაწერია. მაგაზე ჩემ გულში ზიხარ ჯიკარო რო გეთქო. ანუ სანამ ამ პროექტში მივიდოდი ხო ნაკლები ვიცი როგორ უნდა ვაკეთო YouTube-ის ვიდეოს სწორად რაღაცნაირად უფრო მეტი мотиваცია მქონდა უფრო მეტი როგორ გითხრა რა თავის ხოდი ყავდა მე რა იმდენი რაღაც გავიგე სწორად როგორ უნდა ვაკეთო ვიდეო რომ აი ნერვი აღარ მე პროექტიდან გამოეცემა იმიტომ რომ დაეზარვა აუ მე წავედი სახლში იქიდან არ წერენ რომ დაბრუნდიო არასწორად გაიგე რაღაცა აი კი კალთებს მახევენ და არა შეიძლება ქონდა პოტენციალი ფინალის მაგრამ აბა აი ერთი კითხვა მაქვს ჩვენ რო ვიდეო აი ხა პირველი წესი რა არის რომ ეხა პატარა ვიდეო რო ჩავწეროთ ჩვენი ტელეფონებით და შეგვაფასოთ რაღაცა წესი რო გითხრათ რა ვქნათ აი ჯანელას არ აქვს TikTok-ი მაგრამ პირველი წესი ვიდეოს რო ჩართავ ხო არ ჩართული ხო მილენიალური ეს პაუზა არ უნდა იყოს ანუ ვიდეო ის რომ ვიკითხები ჩართულია ეს ხო არა კაია ანუ თავარი ეგრევე ლაპარაკი დაიწყო რა ანუ ნახე აი ჩავთე ხო და მე პერიოდას ეგდოს ბარე მაგარ დავარ ეგდოს რა ამით ჩაულობ არა სხვათა შორის 20 იღებს ხო ჯერ ეს ხო ერთი მაგას აქ მნიშვნელობა რითი იღებ ტელეფონით დიდად არა დამტროი ტელეფონით დავიწყე ანუ არ აქვს რა მაგას მნიშვნელობა თუ ვინმე მაგას მიზეზად იყენებს უბრალოდ მიზეზი არა თუ ვინა 5 ესით გადაიღე ერთი წყალები ბიჭუნასთვის ო რამდენი ახი ყინულები ამას მომდან და აი ესე იგი რო ჩართავ ის ბოთესახი არ უნდა გქონდეს ხო რა ხნა არის ეგრევე უნდა რო გამორთავ ხდებოდეს მაყურებელი რა ხდება ანუ პატარა ვიდეო რო გადავიღოთ ეხლა სათითაოდ რა და გადავიღოთ და ნახოთ აბა ვისი აჯობებს
არა, კაცების TikTok-ზე დავდოთ. კაცების TikTok-ზე ანუ დავდოთ. მეგონა ინდივიდუალურად. თქვენ რო მეგონია რომ პროფესიულად რომელიმე სულ ახალი ტელეფონი გაქვთ, დაბლ ეკრანი რო აქვს. სად მოხვედი? განელა რო იყოს თავარკაცში და ჩვენ ესე რომ უყურებდეთ და დავდოთ აი, უბრალოდ. ბაბაძეზე ის იქნება, კაი. ყურებს რო ათამაში. აბა გააკეთე ანახე TikTok-ერებს აი. აი გაკაჩავს რა მომატებს. განელა საი როაჭი ჭხდება მაგითი ვაჭე. აი, სო ვიდეო მოფიქრებული. ფიქრებულია თქვა. ეს მაგიტო ვივარჯი შენ. ერთადერთი რამ. მარტო ჯანელას ესე უემოციო კი არა ამის სიცილი დავდო და გაიქო. მეტი მოიცადე ერთი წამი. სიცილი რომელიც არასდროს არავის არ გაუგია. ანუ შენ უნდა გადაიღო იმის ყურის. არა მე შენ გიღებ ჯერ და ამან გააკეთოს ყურები. მართლა თუ გაქვს ეგ ფუნქცია მე არა მაგარი ის ტელეფონი. ტრეკი არის ტრენდში ვაშლის გამყიდველო მიწა და საყრელო. მე რომ რაღაც შეიძლება მაგ საუნდზე გადავიღოთ. ეს რო იცის მე სიცილი აღარ გამბოჩდება. მიდი მიდი გადავაცავდი რა. გაჩერდი გაჩუნდით. აუ ესეც ნოც. როიცი ვეღარ. გაიცადე? ნახე როგორ კონცენტრირებულია. არა წარმებს ხა ეს ერთ აი ვეღარ აკეთებს. მოგეუნე მაგითი ხანახა ხელფასი რო არა გვაქვს მაგითი ჯო ბოლო რო გააკეთა მაგარია კაპუჩება. დაჯდა რა. ეს გადაღება გავიგე ეხა როგორ დავამონტაჟო. არა დავატაჟა პირდაპირ ნოც. როიცი ვეღარ. ხანახა ხელფასი რო არა გვაქვს მაგითი ბიჭია. ტრენდი რომ მოვიგონო შეიძლება. კი რომელიც არ გავარდება. ტრენდი შენ თვითონ უნდა. აი არ ვიცი ესე მგონი. არის. კანონდებელი. თქვენ არ მოგიფიქრებ ვინმე ქართულს მოვიფიქრებია ტრენდი რო მე გავარდა. მოვიქრე ერთხელ გავარდა. რა აი ესეთი შეწერობა, არ ვიცი ხა შეიძლება გახსოვთ, აურას იმერი იყო. ვერახსენი შენი ფასი, მაგარი სვენა მაქვს. რადგან შენ ხარ ქვაძვირფას თუ რაღაც და ანუ გავიხედე და აი რო არ ელოდები რა, აი თინეიჯერებს გაცდა რა მოკლედ და ანუ მთელი ცხოვრება ცეკვებს დგავდა, აი ეგ გამივარდა 1 2 3 4 5 6 7 8 აი ეს შეტერება არა რო კითხო ამის ზიზღის გამო არ რეგისტრირდება ხო ანუ შეტერებები უფრო მარტივად ვარდება ანუ რა შენ დაგიფყრო, ცოტა უნდა რაც გძულ. ნახე შენი რაღაცა რო რა გატრენდება. გეტრენდდება TikTok-ი ამით ამეს გიფასებს და შენ ვიდეოებს უფრო ისეთ ასაკში როგორ დაფასებას. არა შენ ვიდეოებს სან გიკრავს იმას აქ ცხოვრობ. ცნობილი შენ TikTok-ერი ვიდეოებს ტრენდის ხშირად აგდებს ან რაღაცები არა მაგის გამო არა უბრალოდ ხშირად თუ დებ ვიდეოებს და ხშირად გივარდება უფრო მარტივია რომ მე კიდე გაგივარდეს ყველა ვიდეოც გავუვარდა ორიგინალზე აი ეხლა ნახე სხვა. ორიგინალზე გადადიოდნენ და მე ნახულობდი მაგდას მაგრამ აი მაგის გამოვინდა მაფოლოვად და ეხა ერთი წამი ან ტრენდა თუ გავარდა მაგდროს გნახეთ პირველად ის დაფიქსირებულია რომ ორიგინალი შენ ხარ კი სადღაც არქივში, სადღაც არქივში. არა ზოგი არა იუსტიციაში მიდიხარ და ეთქო რომ არქივიდან ამოვიღეთ ჩემი მაგას ახლა რა მუსიკა დავაწები დენს ბაი თქო აი არა ზოგი უთითებს ტრენდის ავტორს ან მუსიკაზე რო გადადიხარ პირველი ვიდეო ამას ეკუთვნის რა კაი. კაი ამდენი შეკითხვები დაგისვით მადლობის მეტი რა გვეთქმის საჩუქრები უნდა მოგწო წავიდა აჰა მოიცა. საჩუქრებს ესე აძლევ თუ რაღაცა ტრენდი. არც თქვენ დაგდოთ ხელც არის და ეს ნატახტარის ოი მე ძამძიმია დათო შენ ხარ საჩუქრებზე და გაცურებაზე იმიტომ რომ ძიმია და ვერ აწერ ჩვენ სპონსორია ნიკორა სუპერმარკეტი და ნიკორა სუპერმარკეტის ევროპული ასორტიმენტიდან ნიკორა სუპერმარკეტები ანუ ერთი კი არა, ბევრი თვითონ კაცი. ყველა სუპერმარკეტი ნიკორები ორგანიზაციას ქვია ნიკორა სუპერმარკეტი. თავისი ევროპული პროდუქტების დიდი ასორტიმენტიდან დღეს ამოვარჩიეთ ოუთლი
ოუთლი არის შვედური მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე განთქმული მცენარეული რძის მწარმოებელი კომპანია. აქვს ბევრი ძალიან ვანილა მომწონს, ვანილას წავიღებ. რომელი? აი ვანილას. ვანილას მივაწოდე. ეხლა ნახე, არის ძალიან ცნობილი Barista Edition, ეს არის ყავის გასაკეთებლად ძალიან კარგად ქაფდება და ძალიან კარგი გემო აქვს და ასევე არის ვანილა და შოკოლადი, რომელიც ჩვეულებრივადაც შეგიძლია ეს შოკოლადით არის. ხო, ეს შოკოლადი არის, ეს ვანილა, ძალიან გემრიელია, ეს პირადად მეც მაგ გასიჯული, ამას ეხლა რო გადმოგცემთ, მე გავსინჯ. მე არ მახსნევიებს. თქვენი მოერიდება. ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ გამოიყენოთ ყავებში, სხვადასხვა დესერტების მოსამზადებლად. ისეც TikTok. დამცვარი გააკეთოთ, დაგვმატიჟოთ. აი ნახავთ ვიდეოს, როგორ ვაკეთებთ ყავას ამისგან TikTok-ში. TikTok-ში ისინი არის გოგოები რამცხროს აკეთებენ და ბიჭებს სასმელები აქვთ ეგეთი რაღაცები არ არის. ჩვენ სკოლაში იყო რა ვიცი. ყველას რა გადანაწილებული. ეგ იყო რაღაც ფერებზე, ვიღაცას ცისფერი სნექები მიქონდა, ვიღაცას ხო, ნახე გაურთულები. ჩვენ დროს ფერადი სნეკები სად იყო, რამე სნეკი იყო. მამალოს თუ იყიდით და ის. დათო. ჩვენ გრდავთ ქაუთნებას. ოსეთიანი. რამე ხო არ დაავიწყდა რა. არ მინდა. მოკლედ ძალიან გემრიელი სცენარეული რძეა. კენტები შენია, მუწები შენ. მე გაგინაწილებთ, იმიტომ რომ აი თქვათ ყავის არის კენტი. ხო. არა, მე გინდა გადმოვდო და თუ შენ ვანილიც თქვი. გავალუწო. მე თვითონ გავულუწებ. როგორ ჩემით მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. წარმატებებს გისურვებთ. იმედია შეგხვდებით TikTok-ში. TikTok-ზე უამრავი შეკითხვით დაგიბრუნდებით. წარმატებებს გისურვებთ და თქვენი წყალი გადმოგსხმოდეს. ამით დღევანდელი ჩვენ გადაცემის სტუმრის ნაწილი დასრულებულია, გადავდივართ შემდეგ ბლოგზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა საით ვილაპარაკო? იმ კამერაში. ამაში. ჯაფა. გრძელდება ჩვენი გადაცემა ძალიან სასიამოვნო ნაწილით. ეს არის სოკარის ბლოკი. დღეს სტუმრად გვეყოლებიან ბექა ჯანელიძე, რომელსაც ჩვენი მაყურებელი იცნობს. ჯერ იყო ჩვეულებრივი ბექა ჯანელიძე, მე ჩვენ რო გავიცანით გახდა პატარა ჯანელა, იმიტომ დიდი უკვე ყავდა. მე ამას თურმეც მაწყობია, ის წამოიზარდა და ეს გახდა საშუალო ჯანელა. ეს მესამე ინკარნაცია საშუალო ჯანელა და ზურა ნაროზაული. რაზე მოგვიყვებია? კომიკ ფესტის ამბავს მოგვიყვება. კომიკ ფესტის. თავიდან რომ მოვისმინე, მე მეგონა რომ კომიკოსებზე იყო და დავთანხმდი რომ მოვიდნენ თქო და თურმე სხვა რამეზე ყოფილა. მოგატყუეთ. შემოძვერით გულიანი. წავიდეთ არ. სეცხვილი. ძალიან უხერხული რუბრიკა. მანამდე ხალხს შევახსენოთ, რომ სოკარის გათამაშება გრძელდება 31 აგვისტომდე. თუ ვინმე ჩაისხამს 15 ლიტრ საწვავს ან 15 ლიტრ გაზს და გადაეცემა გათამაშების ერთი ბილეთი, რომლითაც მე 10 სექტემბერს იქნება გათამაშება, შეიძლება მოიგოს 92 კვადრატული მეტრი ფართობის ბინა საბურთალოზე, შეიძლება მოიგოს 10,000 ლარი, შეიძლება მოიგოს ელექტრომობილი, ასევე ყოველდღიური პრიზებიც თამაშდება. თუ დაანკეტილი ადამიანი ხართ, ასეთებიც უნდა იყვნენ ქვეყანაში თუ ნორმალური ქვეყანა ვართ, შეუძლია გაუზიარონ ეს პრიზები სხვას და ამისთვის საჭიროა გქონდეთ გადმოწერილი აპლიკაცია და თუ პრაიმი აქვთ, მაშინ ორი ბილეთი მიეცემათ სულაც. ესეთი ამბები გვაქვს სოკარის. კი, თერთი გათამაშებაში გამარჯვება გაზიარებით იწყებო ხო, ეხა დაუბრუნდეთ ამ ხალხს, რომელიც კომიკოსები გეგონა. აი ესე სახელი შემოგვეპარნენ რა. კომიკოსები გეგონა, მაგრამ არც მთლად სერიოზული ხალხი არ ჩანს. რა ფესტია? ფესტივალია. ეს ფესტივალი პირველად ტარდება? კი. ქვეყანაში პირველად ვატარებთ ამ მასშტაბის ფესტივალს. პატარა მასშტაბის იყო? პატარა მასშტაბის იყო თავიდან კი, მაგრამ ჩვენ ცოტა შევეცდეთ რომ გაგვეზარდა ეხლა. და ეს ფესტი ბიჭო, რაღაცა თვე რომ იგემატებიათ, როდის რა თვეში ტარდება? ოქტომბერში. აღებული არის ოქტომბერში ფესტი. მაგითო. ნოემბერში არ გამოდიოდა? შემდეგ წელს თველს შევცვლით და რაღაცას მოვიფიქრეთ. ნოემბერ ფესტი, ოქტომბერ ფესტიდან მოდიხარ ნოემბერ. სექტემბერ ფესტი. ჯობია დაასწრო ოქტომბერ სექტემბერ ფესტი. და რა ფესტია?
კომიქსების მოყვარულების და არა მარტო ზოგადად პოპკულტურა, ვისაც უყვარს კომიქსები, ფენტეზი, მანგა, ანიმე, ფილმები, მანგა რა არის? იქნება მიყვარს და არა და თუ პორნო შექმნა. შენ რო გიყვარს და არიცი. აი პორნო. რა არის მანგა? არა, შემებარწულება არის. 1-2 საათი ვილაპარაკებ რა არის მანგა არის მადლობა არ გვინდა. ეს გადაოხავოჩქარ ხო რა კომიქსებია რომელიც წამოვიდა იაპონიიდან და კომიქსებისგან განსხვავებით არის ბრჭყალებში შავ-თეთრს ეძახიან, იმიტომ რომ ფერს არ იყენებენ ძირითადად და მარჯვნიდან და მარცხნივ იკითხებენ. ანუ უკუღმართი კომიქსი. უკუღმართი შავ-თეთრი კომიქსი. მანგა რევოლუციამდელი კომიქსი. მეორე მიხართ მანგელები? იმას არ დაინტერესებს, ვესტერნი არ იქნება. კი, საკმაოდ მე ცალკე რა თემაშიც გადავიკვეთეთ. ყველას 4-ვე დამფუძნებას კომიკ-ფესტის გვაქვს რაღაც საერთო კავშირი ამ კომიქსებთან, მაგალითად კომიქსების მაღაზია მაქვს, დაახლოებით 9 წელია. ძირითადად მანგების თემატიკის ხალხი დადის, ძირითადად უფრო მანგები გვაქვს, კომიქსებიც გვაქვს და საკმაოდ ბევრი არიან კი. მანგელები. ეს ხო მარჯვენა მარცხნივ ეს კითხვა. მანგიდან მოდის ვინმე ვიცით ჩვენ ცნობილი პერსონაჟი? მობილი ნარუტო. ნარუტო მანგა. ჯერ მანგა იყო, მე ანიმე. მე იდეაში ყველა ანიმე, თითქმის ყველა ანიმე 95% ჯერ მანგა იყო და მე ანიმე ანუ ადაპტაცია. ვიცნობთ რა. სადატარებთ? რადიო ქალაქში ჩავატარებ 17 და 18 ოქტომბერს. ძალიან ბევრი მიმართულება გვექნება. გვითხარი აბა მანგა მოგვეწონა. დანარჩენი ვიცოდით, აბა კიდე გვითხარი. პანელი გვექნება, ანუ რამდენიმე უცხოელი არტისტი, ვინც Marvel-თან და DC-თან მუშაობს, რამდენიმე დავაანონსეთ უკვე და გვინდა რომ ჩამოვიყვნენ და ფანებს შეხვდნენ. მოიცემ მსახიობი? მსახიობებზეც დაგელაპარაკებით მე. არტისტი ანუ ვინც ხატავს კი, მხატვრები ვინც არის. გვექნება გამოფენა გაყიდვა, ქართველი არტისტების სივრცე გვექნება, სადაც შესაძლებლობა ვექნოთ თავიანთი ნამუშევრები წარმოაჩინონ. საბავშვო სივრცე გვექნება. მარტო კომიქსების თუ აი ორგედს და ჩანჩქერს ხატავენ ისინი შეიძლება. თუნდაც მოიტანონ. ხო, შეიძლება, ხო. შემიძლია ეს ტრიდერო არის გვერდი. ხო, ამაგითო. ორი ჩანჩქერი, ორი გედი და ელაპარაკებია. speech bubble და просто. კუთხური თემატიკა შეიძლება. ულოშებიანი გახედი რომ წვაცატრიან. ეგ ნიანგში. შენ ბავშვობაში გიყვარდა კომიქსები? იმას უყვარდა ის პატარა მამხელა მახსოვს მე და კომიქსების ბავშვი. კი, მშობლებს ხევსურეთში რომ მივყავდი ეს რომ ეძახდნენ წამო გარეთ ვითამაშოთ თიდან დავგორდეთ, რატომღაც ვიჯექი და მანგებს ხატავდი სახლში სუფთა ჰაერზე თბილისისგან განსხვავებით. და მე ამ ფილმებს და რაღაცებს რო უყურებ, ეხლა როგორც იქნა ჯობდა თიდან გეკო. რო დაგაბრუნო. გავედი სახლიდან და ფეხი მოვიტეხე და მეთქი შევბრუნდი ისევ ჯობია კომიქსები ვხატოთ ხო? თიდან დაგორებას. ქართული კომიქსები იქნება? კი, ქართული კომიქსებიც ვინ იქნება. ყავს ჩვენ გმირი რა? აი რაღაცა. ჩვენ ადრე ხო მოვიფიქრეთ. არა, ეგ მახსოვს, მაგრამ ხო, მოიქ. სუპერ გმირს ვფიქრობდით და ვინმე არის ცნობილი? ადამიანი წერა. არ მართლა არის ვინმე? კი, ძველი არის. ეხლა ჩვენ გვაქვს ეგეთი პროექტი პარალელურად, რომ ქართულ ზაბრებს ვაკომიქსებთ. ანუ რაღაც რამდენიმე ზაფარი გვექნება უკვე ფესტივალში. ოღონდ არ წაიკითხონ ბავშვებმა და ფოტოები ნახონ და ნახატები რა. ოღონდ კომიქსი მაინც იყოს. ხო. კი, ესე კონკრეტულად რა ზაბრებს? წილი და ჭიანჭველა, წუნა და წრუწუნა, ჩხიკვთა ქორწილი, სიზმარა და მეხუთე შეიძლება წიქარა იყოს, ან რაღაცა სხვა შევცვალოთ, რომ ჯერ კიდევ ვფიქრობთ. ხო, გავაგრძელო ფესტივალზე. მარტივი ზღაპრები გაკომიქსდე. თული რომელია? თული ზღაპარი. რთული არის ისა სალამურა. თულია სამაგულო. იჭო კი დიდი სამყაროა სალამურა. ფაშგუნდი. რა? ფაშგუნდი. ფაშგუნდი არის რაღაც. იგივე ფასკუნჯი რა. არა, ფაშგუნდი ქვია ზღაპრები. მაგრამ ასე ქვია კი მეცმას ემოცალი თქო. ლერწმის ქალი? ლერწმის ქალი? ფაშგუნდი ის არ არის? თავის ფეხებს რო აჭმევს. კანჭს რო იჭერს და რო აჭმევს. სიკველები გჭირდება. ლერწმის ქალი ესეთ ციგნი იყო მახსოვს, მეშინო და მაგ ციგნი. მეც. თქვენ ახალგაზრდობაში ხო იყო ქართული კომიქსები? ძულად რო არ გამომბებით. იყო? ნიან გამოდიოდა კი. დათოსაში. არა ბიჭო, ჩვენ ეგ კომიქსი არის ხო? კომიქსი იყო ისა ბოცო და გვანცა რა. იყო, აი ჩემ ბავშვობაში ეგ იყო. დირას ჟურნალი ბოლო იყო გადაყვანჩა. ბოცო და გვანცა, ბოლო გადაყვანჩა. ხო. ხო. კი. ჩემ ბავშვობაში არ იყო ეგეთი არაფერი.
აუ წინაზე მომიტანა ვიღაცამ ეშმაკის მათრახი. ეშმაკის მათრახი კი, ბიჭო, კი. 20-იანი წლების წინა საუკუნის გაზეთი იყო, 2 ნომერი გამოვიდა თუ 3. ხო, მაგრამ მეც რატომ მქონდა? იმ ნომრებს ატრიალებდნენ მე. არა, კაცო ეს აი შეხვდებოდა რაში იცი რაღაცა იუმორის წიგნები რო არის, იმაში არის ეშმაკის მართლა რამდენიმე ნომერია და იქიდან ბევრი რაღაცა კომიქსები იყო? არა, ხო კარიკატურები. კარიკატურები იყო აი მარტივი პატარა. მანდის კარიკატურა შედის ამ ფესტივალში? თუ ვიმეს უნდა რომ შევიყვანოთ რაღაც სამხატ შევიყო. კომფესტი ამფესტი გამოდის. ეს რო ამოაგდო და კამპეტი რო კაი, ეხლა დათო საინტერესებს კვება თუ იქნება. კი, იქნება კვებაც, რა თქმა უნდა იქნება. შიგნით ჩამოთვლილი აქტივობები რაც გვაქვს, დავამატებ ბარემ ყველას ჩამოთვლილი. ვიწყარი? ჩამოთვალე. გვექნება ბავშვებზე გაჩერდი. ბავშვებზე არ შეიძლება გაჩერდე. კარდა გაცდის ეხა ეს ხო იცი? რთული მოსაყოლია. დათო მოდი გილაპარაკო კომეში რაღაც. გავართობ. მიდი. გამოფენა გაყიდვა გვექნება, არტისტების სივრცე გვექნება, ავტოგრაფების სივრცე გვექნება, პანელი გვექნება, ვორქშოპები გვექნება, გეიმინგის სივრცე გვექნება, ბორდ გეიმების სივრცე ძალზე. გეიმინგის სივრცე რა არის გითხარი? კონსოლები იქნება და ტურნირებს ჩავატარებ. PlayStation. კარგი. გეიმინგი გექნებათ, მაგრამ თუ გემბლინგიც. საბავშვო გემი. აი ეს რო არის დებილობა აპარატი რა, ის რომ დაამოიღო. ჩემ მაღაზიაზე გამახსენდა იმ დღეს კარფურის წინ გავჩერდი და მივხვდი რადონის ტურისტები ჩამოდიან საქართველოში. 2 ტურისტი უცხოელი იდგა მაგასთან და ერთი 20 ჯერ წადეს რაღაცისა. საიდან ჩამოვიდნენ? მოიგეს. ვერაფერი. საიდან შემოდის? ერთი არ დაეზარა, იდგა და ბოლომდე. არა, მე ეგ შესულიყო რაღაცებისა და მე ვიდექი სიგრეტს ერთი ეუბნებოდა ვერ ამოიღებს. ამას ვერ ამოიღებს. აი ამ ხელა რაღაცის ამოგება უნდა ეს ეგრე არის, მეორე დგას და ეუბნება ის გაფუჭებულია და გატყუებენ და ის მაინც ერთი შვებას. ხო, მაგრამ უცხოურად ეუბნებოდა და მე ესე გადავთარგმნე რომ ვერ ამოიღებს. მე და ნიკომ ვითამაშეთ ამასი და დათილარის. და მე მეორე დღეს მე საქმეზე გავედი ნიკოს საფში იყო და მეთქი გავახარებ თქო და გადავიღე ვიდეოთი რა რომ мама ეს შენთვის. ბიჭო ამოვიღე და უკვე გამოჩნდა რომ დაბმულია რა. იმ ხელაზე ამოვიღე ხო. დაბმულია. აქვემოდან არის დაბმული? ხო ერთმანეთზე მიმულია სათამაშოები. მე განა ჩაგიდე ვიდეოს. სამიგეოთ ერთი რო ამოიღო გამოწევდა და ერთი და წამოვიდა მე ყველაში. მართლა დაბმულია? განახებ ვიდეოს მაგ თქო. რა უსინდისობა. აი მე იმ უცხოელებს ახლა რო შევხვდენ თვალი როგორ გაუსწორო. არა და მოკვდები შეიძლება. მიდიოდნენ კარპურში და ეს წააწყდა ითამაშეს და მე ეთყობა კარპურში შესვლას აზრია და მქონდა გაწრიალდნენ და ფშივრები წავიდნენ ეს რომელი დღეა იცი დრო დაგვირეკა ვერ მოვალო საქმე მაგ რა ლოგიკით გამოიანგარიშა იმის მერე ავად გახდა არა ეს წინა ჩაწერამდე ამბავს. მოუყვეთ ამისი ამბავი? წინა ჩაწერამდე რო იყო. ამისი ამბავი, აქ შევიკრიბეთ რაღაცას ვაკეთებთ რა. სცენარის ამბავი გვაქვს და რაღაცას 4-ზე ვიკრიბებოდით. 5-ია. და მივხვდით რომ ეს არ მოდის რა და გავაგრძელეთ ჩვენ მივყევით რა ხალ მოსწა უკითხეთ სცენარის მასკენ და რეკავს 5-ზე იკოსთან. იკო 5 საათია. 4-ზე ვეღარ ვახერხებ მოს. ხო ლოგიკური. რა მეტყვი. ხო გაიცოდი. როგორ მოახერხებდი 5-ზე. რა 4-ზე მოვსვი. დროის მე რა ეჭვმა ცი მე რა ეჭვმა დროის მანქანა რომ ყოველ მაინც ვერ მოახერხებ. ეგერსია ხო გვაქვს და დროის მანქანა რომ ყავდეს მაინც დააგვიანებ. იმიტომ რომ გაჩერდები მოწევი. არა. იქ ცოტა წინ გამიცდება უკან რაღაც არის. ვერ გავაჩერებ იმ დროში. ხო იცი დროის მანქანის გაჩერება დროში ჭირს. შეიძლება 2016-ში მოგიწევს გაჩერება. აი კიდე ფეხით. 10 წუთი უნდა იცხოვრო.
10 წელი უნდა იცხოვრო ამ დროში. მე დავატირე. მე რო გავხვალ ჩემპიონებს მიხვალ იმ დროის მანქანას. 1000 მიზეზს ეგენი მე მკითხე. აი, ეხლა მე რა მაინტერესებს კინგია. უცხოეთში ხო არ ეგეთ ფესტივალები და იქ მოდიან ზმანებით. ეგ ეკნებათ. ვიც მაგას ვეკითხები. და არ თქვი რო გვექნებაო? არ დააცადე შენ. დამთვალიერებელი მიდის თუ ის ჩამტარები? არა, ორივე იქნება. ორივე. ანუ cosplay მე მივიდე შემიძლია მივიდე. მაგას რა ქვია? cosplay. cosplay. ეგეც კოს რა ქვია? კოსტუმ. კოსინუსი. ხო. cosplay, cosinus play. რა მაინტერესებს ამ კოსინუს პლეიში? მარტო ფორმებით მოდიან თუ რამე ხდება? სუჟინიცაციად რამე. არა, ანუ რამე ხდება დაუშვათ აირონ მენი რომ მოვა. მეორე აირონ მენი. ფასაკლება არის. კონტორზე. რაღაც აქციები არის, მაგრამ ჯარცი ვარებთ აირონ მენისგან. ანუ რა მუღამია, გავიგე რომ კოსტუმი თვითონ აკეთებენ, ხო? არის, ხო, არის ან ვინც თვითონ აკეთებენ, არის რაღაც ნაწილი ვინც უკვე თავს და ისე მოდის ხოლმე ჩვენ გვექნება კონკურსით ანუ საუკეთესო აირონ რამდენიმე კატეგორია სპაიდერმენი ხო სიტყვაზე პერფორმანსი, კრაფტი ეხლა რა კითხვა, კაი დაუშვათ სპაიდერმენის კოსტუმი რა. ნიშნობა აქვს მარტო კოსტუმს თუ იმ სუკანს რო ეცვას. სუკანი სპაიდერმენი რომ ვიდეო არის რაღაც გასართობ ცენტრში ვიღაცამ სუკანი სპაიდერმენი ბავშვებს ართობდა და ძალიან დიდი მუცელი ქონდა და დარყოდა. არა, კაცო, მოწვეული ყავს სპეციალურად. ცოცხლათაც. მადრიდში. ოუ, რასასაცილო სპაიდერმენი იყო. ხო და მან მნიშვნელობა აქვს მაგასაც თუ კოსტუმი ფასდება? კოსტუმი ფასდება, მან ცალკე ჟიური გვეყოლება მოწვეული, ვინც არ კონკრეტულად ამ მიმართულებით. 7 ჯუჯის ფორმა რო ეცვას 3 მეტრიან კაცი. 7 ვესი? ჩაიჭრება? ჟიურის ფავორიტი შეიძლება გაიმარჯვოს. ჟიურის სიმპათია. პერფორმანსი. ხო. პერფორმანსი თული იქნება. მაგ შემთხვევაში. კრაფტში შეიძლება. ფუდკორტიც გვექნება, რაც გაინტერესებს შენ. გარეთ. აღარ მაინტერესებს. აი უნდა დაგეწყო მაგით. ეხლა ამის შენ რა ფორმით მიხვალ? გადართო უკვე. შენ რა ფორმით მიხვალ? ამას რა ფორმა მოუხდება? ვინ არის გმირი? ფორმა კი არა, საბავშვო ქაბაბი არა გაქვს, რომ შეიტან. არა, არ არის საბავშვო არ არის, დიდი ხალხი მიდის, კაცო. საგონიო რომ საბავშვო არის. აჭრილია, სულ არ არის საბავშვოც არის. არა, საბავშვო ის იქნება ხო, მაგრამ საბავშვო სივრცე იქნება. კი, საბავშვო სივრცე იქნება აუცილებლად, რომ ხაბაბი რო რამეში გაახვია სუპერმენის პლანში. შეიძლება. თემატურად რო არა მოვაკლე. საწუწუნი ქაბაბი რო იყოს რა ეს. Nobody. რამამალო სპაიდერმენი ქაბაბი რო იყოს, ესე რომ დახტოდეს კედლიდან კედელზე და ჩაგიხტებოდეს პირში. გიგიცის რა დანარჩენი გმირები არ იცის რა საკეთებენ. აი, ეს უცხოელები მარტო იქიდან ჩამოდიან კაი ქვეყნებიდან თუ მეზობლებიც გადმოიპატიჟენ. ანუ მეზობლები ცუდი ქვეყნებია. ვიღაცებს ვერ გავამჟღავნებ ჯერ, შეიძლება ჩამოვიდნენ მეზობლები, შეიძლება არა. პერიოდულად გვინდა რომ გამოააშკარავთ ვინ არის. მეზობლები და პაშინიანი ყავდა. რაღაცა ისე თქვი. პაშინიანი შეიძლება მართლა ჩამოვიდეს. ჩამოვიდეს თავისი ბენდით. ხო. საკაიფო ბენდი. ისინი ქოქავენ რაღაც ფესტივალს, ვარჩა ფესტი და არ ვიცი. მაგის ფანები ქოქავენ თავის ფესტივალს. იქა? ხო. და ეს პრეზიდენტების ბენდები ჩადიან? არ ვიცი ჯერ ვინ ჩადის, ჩატარდეს პირველი და დავაკვირდე. მოიწვა და რამე რომ არ გინდა და საქმე. ეხლა ნახე ეს ერთჯერადი ფესტივალია თუ ეს ყოველწლიური სახე იქნება და გვინდა რომ ყოველ წელს გავზარდოთ და იმ სახეობები რო იკითხე, ყოველ წელს გვინდა რომ რაღაც მინიმუმ ერთი მაინც ჩავოვიყვანოთ და მივიცეთ მონასტერი. ხო და რა მე გეტყვიო რაღაცას რომ მითხარი? ხო, არტისტებზე დაიწყო. პირველი სტუმარი, რომელიც ესე უკვე გამოავლინე და სოციმედიაშიც მაყურებელმა ნახა და ეხლა თქვენი მაყურებელიც გაიცნობს, არის იანიკ პაკეტი. იანიკ სინერი მეგონა რა. პაკეტი, გვარად არის პაკეტი. ქართულად ეგრე გამოითქმის. კანადელი კომიქსების მხატვარია, რომელიც DC-ს და Marvel-თან მუშაობდა 20 წელზე მეტი. და ის არის ძალიან კარგი. წამოვიდა თუ გამოაგდეს? თუ ამოწურა თავისი თავი. არა, ეხლაც მუშაობს. 30 წელზე მეტი ის სტაჟი. რა დაუხატია მაგას? ყველაზე ცნობილი ის
Wonder Woman-ზე მუშაობდა ყველაზე დიდი ხანი, Alan Moore-თან მუშაობდა, Grant Morrison-თან ერთადაც. Alan Moore-ზე თქვა რომ შევეხმიანეთ და ვიდეო ძალიან ასაკში ვარ ფესტივალებზე ვეღარ დავდივარ რომ ეგეთი მომენტი თქვა. შეგვიძლია თქვა ეგეთი რაღაც. მე რო ჩამოთავე ხა ინდიაში თან მუშაობდი მაინც როდესთან ისე არის. ვერაფერი ვერ გაიგო. ერთ-ერთი გვარი ვერ იცნო. არაფერი არ უთხრა ამათ. რამე ხო არ გაჯდებათ მაგ თარიღებში. აი რაღაც ჯერ არაფერი. ნუ გასვენება თუ მესაჯდება. გეხვეწები არაფერი არ დაგვაჩნდეს. აი თავიდან რო თქვით ის კომიკების ფესტივალი. გასვენება ვისიც გაჯდება, ჯერის ხალხი ცოცხალი. თუნუ მიწყე. რაღაც გენერატიკაცია. რამდენი ხნიანია? შაბათ კვირის დღეებია. ვიკენდია? 17-18 ოქტომბერი. 17-18 ოქტომბერი 2 დღე 12-დან 10 საათამდე გვექნება კარი ღია მომხმარებლებისთვის. და მე შინაურები რჩები. მე ჩვენ რჩებიჩი. ჩვენ და ერთ-ერთი სპაიდერმენი. და კომიკოსები გამოვლენ. კომიკოსები. ერთი ამის ორის მერე 12-ზე იქნება. შენ გძინავს მაგ დროს დათო. არა 12-ზე იქნება დღისი და ღამეათზე მომთავრებთ. 10-ზე? დიახ. ჩვენ საგრევოთ საკაბაბი ზუსტად. შენ კაბაბ ფესტს არაპირებ. ფუდკორტში გვაქვს ადგილები. ოპა. თუ გინდა დათო. მართლა? რამხელა ადგილი. რამხელაც მოგინდება. თელი ეზოა ჯერ. გარეთ არის თუ შენობაშია? გარეთ გვექნება ფუდკორტი და შიგნით იქნება დანარჩენი ყველა აქტივობა. ჭკვიანურია. რა კარგად მომფიქრებია. ის კი არა რომ გარეთ ისე ინოს ხალხმა და შიგნით ჭამოს. ვაი, სადმიც. ოქტომბერი. ოქტომბერში წვიმები რაღაცა. ბილეთები იყიდება ჩვეულებრივად თუ როგორ? ბილეთები იყიდება, დაწყებული არის უკვე გაყიდვა და კალათები გვაქვს. პირველი კალათა უკვე ამოწურული არის, მეორეზე გადავედით და ძალიან პატარა ქონიათ პირველი კალათა. ან დიდი მოთხოვნა არც ისე ან მოთხოვნილება არის? მოთხოვნა არის კი, საკმაო მოთხოვნა იყო. 200-ზე მეტი ბილეთი გვაქვს მოკლე გაყიდული მართლა. ორი კვირის წინ დავიწყეთ ხო და ანუ იდეაში ბრმად იყიდეს ტიპები, მაგრამ არ იციან ჯერ ვინ ჩამოყოს ოშ და პროსტა იყიდეს. კომიქსი რო გიყვარს ეგ არის. აი ეგ არის ხო რა. ყველა თუ გაყიდეთ მე შეგიძლიათ აღარც შემოიყვანოთ. აი აღარ ჩაატარო. მალე თუ გაიყიდა. გეუნე ფინანსურად ფულს დასო. კი, პატარა ვიღაცები შეყარე, ვითომ რაღაცები დახატო. ჩვენ მოვალ. რა იცი მური რა მოდი და არა, ერთი-ორი კლოუნი ვიღა დავაპირიდო. გაურკვეველი კოსტუმები. ბაბულიასთან ვიღასწავლე და ისეთ სუპერ გმირებს ააწყობ. ბაბულიასთან ასკაც შევყრი და ასკაცენი კოსპლეი გამოიგი. და გიჯდება კაპიკე. კომიქსები ბაბულიას ხალხო ვითარდება. პანელზე დასვამთ. ანუ ეხა ხო გამოდის ეს რაღაცა ტოპ კომიქსები რაც არის გრძელდება გამოდის. ჩვენთან ითარგმნება? ვცდილობთ რომ გადავთარგმნოთ, მაგრამ ესე სწრაფად ვერ მივყვავით ტემპში რა, ჩვენ ტექნიკურად უფრო ბევრი დრო გვინდა ხოლმე რეალურად რომ გადავთარგმნოთ. თავისთავად? ხო, რა თქმა უნდა, ეხა იმის დახატვას და მოფიქრებას უფრო ცოტა დრო უნდა ვიდრე ქართულად გადმოთარგმნას. უახლოს ამბაცები. როგორ გადავჭით ამდენი საუკუნე? მე მგონი მაგითი. ხო და სადა ვართ? აი, ეხა რას თარგმნით? არის რამე ჩაშვებული? 60-იანები. ხო, დაგმართ. 2010-იანების და 2000-იანების ბესტსელერ რანს მივყვავით Marvel-ის რა, ანუ Avengers-ი და Spider-Man-ი რაც არის. თვითონ გვირჩია Marvel-მა რომ ამითი დაიწყეთა და გავითვალისწინეთ და მაგით თქვენ გააქვთ ეს კომიქსები იდეაში და მაგის შემდეგ სერიებს თარგმნით ჯერ და რატო არ თქვი ჯონ მარველმა? რატო არ უთხარი? ხო, ეგ იუმორი რატო დაკარგე? რა Marvel-ს მართლა. ჯონ მარველი. ეგ არის ერთადერთი სადაც სწორად იტყვი. რაღა იუმორია მართლა თუ ჯონ მარველი. და ის მეორე DC. ჯონ DC. William DC. ჯონ მარველი და ჯონ DC. გრამტ კიდე რა მიმართულებები, ანუ არის Marvel-ი გასაგებია, DC გასაგებია, იაპონია შავ თეთრად ხატავენ.
ასაგებია? ვინმე ავსტრალიას აქვს თავისი? ეგრე არა, ევროპული არის ბიდი ქვია, ძირითადად იმიდან წამოვიდა ბელგია, საფრანგეთიდან. ბელგია სამშობლო რაღაც. კი. ანუ ვიდეოში ყველაზე მეტი რუსებს არა აქვთ ელექტრონიკა ან რაღაცა ეგეთი. ის აქვს ეხლა. ჩიბურაშკა გამოუშვეს მაგათმა. ახალი ისა. ანიმაცია. კი, ჯონ ჩიბურაშკა. ფილმი კი, ხო. ჩიბურაშკას რაღაც შემდგომ კალაბოკი კალაბოკი ხარ კი. კალაბოკზე მუშაობენ ახლა. არა, კალაბოკი გამოვიდა. ერთ-ერთი პირველი კომიქსი რა, რაც ესე კომიქსის სახედ ითვლება, არის ბელგიურ ჟურნალებში იბეჭდებოდა ხოლმე თავიდან. ხო, მეც ეგეთი ის ვინ ხავსო პირველი ბელგია არის არის სამშობლო. ჯონ კომიქსი ვინ არის? აი ესე არა, უბრალოდ აი წერა როგორც ლაპარაკობთ რომ ხალხურია. ხალხი ხატავდა კეთილებს. ცედლებზე რა, პიროსვანი იყო კომიქსების მხატველი რა. არა გამოვიდა ეს. გრაფიკული დიზაინერი. უფრო ახლოს არის იმის, რა ქვია, აბრებს რო აკეთებდა მანდინა გამომდინარე. თორე ისე რაც რამე პრეზენტაცია გამიკეთებია, პირველ ყოფილი ადამიანი იყო იმ სპილოებს რო ხატავდა ნადირობას რაღაც ხრი კომიქსად ეგითვლება. რახან ისტორია იყოლება. ხო, ისტორია თანმიმდევრობა რო აქვს და ილუსტრაციებით რო ყვები რაღაც ამბავს ხო იდეაში. ო, სო ინტერესო, ხედა? კი. ახე კომიქსები იბრალებენ რომ იქიდან მოვდივარ. ვაბა, შენ გამოქვაბულში რო შეიხედო კარგად. შეიძლება ერთი კაი კომიქსი გააცნო. შეიძლება ჯონის мама, მარველის ჯონის მამას აქ რაღაცა ხატ. იაკობ. ბიჭო, და ეს ქახალზე ისა ქახატული რაღაცები. ესე დაბლა არ მიდის ნელ-ნელა. დაბლა ციფრული არ ჭამს. არა სხვათა შორის პირიქით ზარდი ინდუსტრია არის. ფილმებმაც ქნა რა თავისი და თან ამის მუღამი არა კოლექციონერი გინდა რომ იყო რა ანუ ერთი გამოშვება შეიძლება სხვადასხვა ყდით იყოს და სხვა კინოებში რო არის ხოლმე რაღაცა ერთი გამოშვება არის და რაღაც სუპერ ფასი ღირს და ამას ეძებენ ეგრევე არის მართლა? რა არის რეკორდი რა რამდენია გადახდი? სუპერმენის პირველი გამოშვება ღირს 2 მილიონი რაღაც რა. გაუხსნელი არის ხო რა საერთოდ. მეტი საიზო graded კომიქსები. გაუხსნელი თუ არა იციან რომ პირველი გამოშვება. ხო წერია გარიდან პირველი გამოშვება. და გააკეთეს და დანარჩენი არაფერი არ არის. ეს ლიპადებს. პინაჩობა. გადაშლი და ოპა. როგორ მიყარ ბურჟუალო დათო. ესეთი მარტივი კომიქსია შიგნით ჩადებული. 2 მილიონიანი. ბიჭო, ისა აი ესეთი ციგნები რო გადაშლი და ეგეთ ისტორიას გიყვებოდა. მაგარი თან მოძრაობს ეგ არის 3D კომიქსი. მუსიკაც მანდა ხოლმე რამდენი. კი, მუსიკის სფეროა ეგა? არა. თან როგორები მქონა, იცი მე ესე რომ გადაშლიდი, მე აქ რაღაცა ქონა და მოძრაობდა რა. ჩემიანი კატა მქონდა, გადიოდა გამოვიდა. ვიღაცები ხერხავდნენ რა. პირდაპირი ხერხი ქონა და ჯერადი კომიქსი. და ეგ თქვენ სფეროში არ შემიძლია ესე დამოუკიდებელ სახელმწიფოთან. დათო, მაგის ფესტივალი მოვხდოთ გინდა. რა ჩაუძინოთ ესენი. ნორმებში გლიჯოთ. დიდებისთვისაც იქნება ნეტა. მოძრაობა. 18 პლუს. ვახ რა უნდა ელაპარაკო. ვენი უცეგეთი უნდა კონდეს, მოდი ხარ და სად არის და იშლება ხოლმე გამოწ. ბილეტიც ეგეთი. ყველაზე პოპულარული. გადაშლი. ხან არის, ხან არა. იმ დღეს მე რო წავედი ირლანდიაში. იმ დღეს ეს რო წავიდა ირლანდიაში. ეს ვიყავით კი არ მაქვს. თქვენ ექსკურსიაზე წახვედით. ეს არა ვქია, ციგნების მაღაზიას რო ვეძებდი. ერთ-ერთ ციგნების მაღაზიაში მივედი და აღმოჩნდა იყო მარტო კომიქსების და იყო სამსართულიანი. ანუ იცი რამდენი ხალხი იყო თო? ხო, კომიks მაღაზია. ხო, მესამე სართულზე უკვე კითხეს ჯანელა ხო არის. ლიფტი მაღაზიაში. საჩუქარზე უნდა გადავიდეთ. რა გაუხვიშდა. საჩუქრები გვაქვს თქვენთვის. აი, სუპერმენ. ერთი დათოსთვის, ერთი იკოსთვის. თოთ გადააწოდოთ. დაიცა, ეხა როგორ უნდა თქვა? აბა, თქვენ შორის DC-ვის უყვარს? აჰა, ეს DC-ისთვის. და ესეც DC-ს.
ეს არის მადლობა. სოკარის და ვეიმარტის საჩუქარი, აქ არის ნაირ-ნაირი გემრიელობა. თუ არ გჯერათ, რომ დამთავრდება განახებს რომელი რა არის? დამთავრებასაც არ დავერო. თუ შენ თვალებში ურწმუნობას დავინახე. მარველის მასახს. აჰა. გაიხარეთ გემრიელობა. წარმატებებს გისურვებთ ფესტივალზე. დიდი მადლობა. ვაიდა სულ როგორ? გეოდებით თუ. კი, ხო, ვაიდა ბილეთები გამოგვიგზავნეთ, აუცილებლად ხო. ვაიდა გაგავიწყდა ჯანელა აქ არის და ვეტყვით და დაგირეკავ. თუ კიდე არ გამოგზავნი, მოვალ და დაგირეკავს, მოვედით და ბიზეტების სადაც. თუ არ დაგირეკეთ, იქ ვინც იდგება ვეტყვით, შევალ, ნახავ და გამო. ესე წუწკად თითო ბილეთი არ გამოვა. მარტო კაცი ახლა. ბიჭო, წუწკად რანაირი სიტყვა. შეარცხვინა ბოლო. მიხვალთ ჩემი სახელით სოკარის ნებისმიერ გასამართ სადგურზე. უნდა ქონდეს აპლიკაცია დაინსტალებული და უნდა ქონდეს ენერჯი ბარათი მიმმული. ჩაასხამ ჩემი სახელით და შენი ფულით. მარტო თქვენ არ გეხებათ. ყველა ზონა ჩაასხამ 15 ლიტრა ნებისმიერ საწვავს. ბენზინს ან სოლიარს ან 15 კუბომეტრ აირს და ერთი ბილეთი ჩემგან შენია. ბიჭო რა, მაგრამ მიიწება. ხელა გათამაშება რომ არა, რა არის იცი? 10 სექტემბერს მე და ამას მიყვავს ეგ გათამაშება. ხო, გათამაშება. ხო და ამიტომ ამისგან არის რა. ხო და რო 10 სექტემბერს ლაივში, ნუ დაგვირეკა ლაივში. არა, 10 სექტემბერს 31-მდეა ეს გაიქეცი მიასწარი ჩაირისხეს ბილეთები და მე მეტყვი რომ ბილეთები მაქვს და მოგხედავ თუ ვერ მოგხედავ. და მე ხარდება რომ დამიჭერე. ბიჭო. რაღაცა გამო. კი, რაღაცა ის. ესე უზარმაზარ გათამაშებას ვეწყობ. ჩემი სახელი. წარმატებებს გისურვებთ. აბა თქვენ იცით, ოქტომბრამდე ბევრი დროა და დაანონსეთ ვინ ჩამოყავთ, რომ ნახოთ რა ხალხი ჩამოდის, ვინ მოვიდეთ მომზადებულები, რომ ხელი მოვაწერინო მაისურზე იმაზე თუ რა გავაკეთო. და თუ ეხლა ჩამოიყვან ძალიან ცნობილს, მეც რო ვიცნობ ისე თუ წველს, რომელმაც ქართული იცის. ანუ რა დაგეკეთე? ეთიმელუა. ვინ შეიძლება იყოს? რა მე ძალიან ცნობილი თვითონ ესა რა ქვია რა ვიცი გაჭედა ვერ გაიხსნა არ ხავს ეგ არ არის მარლონ ბრანდოსო ხო მიწყოს ქართული სწავლა მარლონ ბრანდო არის სამ რეიგანი რეიგანი შვილი მოკლედ წარმატებებს გისურვებთ ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია გემშვიდობებით ერთი კვირით ნახვამდის